მოგესალმებით, ტია ჯიზა. ლეგენდარული მომღერლების ოჯახს საქართველოში ყველა იცნობს. უბერებელი ნანი ბრეგვაძე დღეს ძველი და ახალი თაობის საყვარელი მომღერალია. მისი შვილი ეკა მამალაძეც საზოგადოებისათვის ცნობილი პიროვნება. ის დღემდე ამბობს, რომ კვლავ დედის ჩრდილშია. ობიექტურად კი ის ეკა მამალაძეა, ქართველი მომღერალი. მისი შარმისა და ნიჭიერების მიღმა არც თუ ისე მარტივი ცხოვრება იმალება, თუმცა რამდენად იმალება, ეს სხვა თემაა. მისი პირადი ცხოვრება განხილვის საგნად არაერთხელ ქცეულა. ქართულ შოუ-ბიზნესში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სახე არც თუ ისე წარმატებული ცხოვრებით გამოირჩევა. პირად ურთიერთობებში ალბათ ყველა სახსოვს გოგი საყვარელიძისა და ეკა მამალაძის სიყვარულის ტრაგიკული ამბავი. 8 წელი გაგრძელდა მათი ურთიერთობა. გოგი 2 წელი ავადმყოფობდა და ბოლოს გარდაიცვალა. ეკა 26 წლის ასაკში დაქვრივდა და ორი ბავშვი დარჩა. მაშინ ლევანი 7 წლის იყო, გოგი 5-ის. ამ ტრაგედიამ ახალგაზრდა მომღერალი გაანადგურა. 18 წლის ასაკში ვიპოვე პირველი სიყვარული. მეგობრების წრეში გადაიკვეთა ჩვენი გზები. სახლში ვთქვი, რომ ეს ადამიანი მიყვარს, მეთქი და გავთხოვდი. არანაირი პრობლემა არ მქონია, ალბათ მძიმე იყო ჩემი ოჯახისთვის. არავის გაუხარდება ასეთი ახალგაზრდა ასაკში შვილის გათხოვება. თუმცა ხდება, როდესაც შვილი არ გიჯერებს და ვერ ერევი მას. მე გამიმართლა, რომ ჩემი მეუღლე გოგი საყვარელიძე ჩემზე 10 წლით უფროსი უკვე დაღვინებული გახლდათ. პროფესიით ექიმი ტრავმატოლოგი იყო, ძალიან ავადმყოფობდა და გარდაიცვალა. 26 წლის დაქვრივდი და მისგან ორი შვილი დამჩა. ჩემი ბიჭები თითქმის ნანის გაზრდილია, მათზე დიდი ამაგი აქვს. ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში ეკა მამალაძე. გოგი საყვარელიძის შემდეგ ეკა მამალაძის ცხოვრებაში მერაბ ქუთათელაძე გამოჩნდა, რომელმაც ქრის გარდაცვალებით მიყენებული ტრესისგან გათავისუფლებაში დაეხმარა. წყვილის სიყვარული 12 წელი გაგრძელდა. მომღერალს დაშორების მიზეზი არ გაუმხელია, როგორც თვითონ ამბობს, უბრალოდ ასე მოხდა და გადაწყვიტეს ცალ-ცალკე ეცხოვრათ. ამ დაშორების შემდეგ იყო სკანდალური და გახმაურებული სიყვარული, როდესაც ეკა მამალაძე ფარულად ხვდებოდა თამრიკო ჭოხონელიძის მეუღლეს, გია როინიშვილს. ეკა მამალაძე და გია როინიშვილი ამ ურთიერთობას იქამდე მალავდნენ, სანამ თამრიკო გიას მობილურ ტელეფონში ამოწმებდა და ბოლო განხორციელებულ ზარს ეკასთან ნახავდა. როგორც თამრიკო ჭოხონელიძე ყვებოდა ამან, ძალიან დაეჭვა და ნაცნობს მობილურებიდან საუბრის ამოღებას თხოვა, რის შემდეგაც მისთვის ყველაფერი ცნობილი გახდა. ამის შემდეგ გიას და თამრიკოს ოჯახი დაინგრა და მეგობრები ეკა და თამრიკო ერთმანეთს სამუდამოდ დაშორდნენ. როგორც ცნობილია, სწორედ ეკამ გააცნა თამრიკოს გია როინიშვილი. ამჟამად მომღერალი 60 წლის არის, თუმცა როგორც ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, მისთვის ასაკი მხოლოდ ციფრებია და შეიძლება ახლაც შეუყვარდეს ვინმე. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.